კაცობრიობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოცანა არის ადამიანის წარმომავლობა. რელიგია და მეცნიერება ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე რახანია კამათობენ, მაგრამ შესაძლებელია, რომ ჭეშმარიტება სადღაც შუაში იყოს. ბიბლიაში ნათქვამია, რომ ადამიანი ღმერთმა შექმნა, ხოლო დარვინი, რომლის თეორია სკოლის პროგრამიდან ყველასთვის ცნობილია, ამტკიცებს, რომ ადამიანი მაიმუნის ევოლუციის შედეგად გაჩნდა. თუმცა მისი თეორია ჯერ კიდევ მეცნიერის სიცოცხლეშივე კრიტიკის ქარცეცხლში ატარეს და ის, როგორც სხვა ბევრი თეორია, ჭეშმარიტებად არასდროს უღიარებიათ. და ყველაზე მთავარი, დარვინის თეორიაში არ არსებობს გარდამავალი რგოლი Homo erectus, ანუ წელში გამართულ ადამიანს, და Homo sapiens, იგივე გონიერ ადამიანს შორის. ვიდრე გენური ინჟინერია შეიქმნებოდა დარვინის ევოლუციის თეორიის დაჯერება კიდევ შეიძლებოდა. თუმცა მიუხედავად ამისა, მკვლევარებს ყოველთვის აინტერესებდათ შემდეგი საკითხი: რატომ არის, რომ ყველა რელიგიაში და ძველი ტომების წარმართულ რწმენებშიც ადამიანის შემქმნელად ზეცაში მცხოვრების ზეარსება ან არსებები არიან მიჩნეულნი, რომლებმაც შექმნის შემდეგ მათ საყოფაცხოვრებო და მორალური ცხოვრების წესები ასწავლა? აქამდე თავში არავის მოსულია იდეა, რომ ადამიანის შექმნა მართლაც შესაძლებელი იყო, მაგრამ ახლა გენური ინჟინერიის ეპოქაში ეს ჩვეულებრივი პროცესი შეიძლება იყოს. და მართლაც თუ რელიგიურ სიუჟეტს სხვა რაკურსით შევხედავთ, სავსებით შესაძლებელია, რომ ადამიანი სხვა პლანეტიდან ჩამოსულ გონიერ არსებებს შეექმნათ. ხოლო ყველაზე საინტერესო ის არის, რომ თანამედროვე მეცნიერება ამ თეორიის მტკიცებულებასთან ახლა ისე ახლოს არის, როგორც არასდროს. უკანასკნელი კვლევის თანახმად ადამიანის გენომი 30-35,000 გენისგან შედგება. ამასთან ამ გენების 99% შიმპანზეს გენებს ემთხვევა. მაგრამ კვლევის ყველაზე მოულოდნელი შედეგი ადამიანის 223 გენის აღმოჩენა იყო, რომელიც ფაუნის არცერთ წარმომადგენელს არ გააჩნია, და სწორედ ეს გენები განასხვავებს ადამიანს მაიმუნისგან და პასუხისმგებელია ჩვენს ისეთ თვისებებზე, როგორიც არის გონიერება, მეტყველება და საერთოდ ყველაფერზე, რითაც ჩვენ ცხოველებისგან განსხვავდებით. თუ ალტერნატიული მეცნიერების კვლევების შედეგებსაც გავითვალისწინებთ, ადამიანების შექმნის შემდეგ უცხოპლანეტელები დედამიწაზე მსოფლიო წარღვნამდე ცხოვრობდნენ. ადამიანებს ცოდნას გადასცემდნენ, მაგალითურ ნაგებობებს აშენებდნენ და ამავდროულად საკუთარ პლანეტასთანაც არ კარგავდნენ კავშირს. ხოლო წარღვნის შემდეგ, როდესაც მათ მიერ შექმნილი ინფრასტრუქტურა სრულიად განადგურდა, პლანეტა დატოვეს. ზემოთ მოყვანილი არგუმენტების და ფაქტების შეჯამების შემდეგ მხოლოდ იმის თქმა შეიძლება, რომ გენური ინჟინერიის კვლევების შედეგების ეჭქვეშ დაყენებას აზრი არ აქვს, და ამ ფონზე ალტერნატიული მეცნიერებების მონაცემებიც დაუშვათ, რომ სიმართლე შეესაბამება. მაგრამ ეს მაინც არ იძლევა პასუხს სამყაროს ყველაზე დიდ გამოცანაზე: ადამიანები თუ მართლაც უცხოპლანეტელებმა შექმნეს, უცხოპლანეტელები ვიღამ შექმნა? როგორ წარმოიქმნა გონიერება ცივი კოსმოსის ამ უკიდეგანო სივრცეში? თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით? დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ განახლებები, რათა არ გამოგჩეთ მორიგი საინტერესო ვიდეოები. დროებით.